بوشیندلیویت مخصوص اوریتا سامیت لیس اوزدا سامی نویمبری قروم دایی بادا پاتار لامازی دموکراتی اولی ساکارتولو دباده بیس ترامو بیس خوول زید سید خوبودا مگرام جامر تلیو قودا سولی غیمو دا کدایی رو رن مزوبله بی ایس راباوشوی گاچند خطیس ساچوکاری او دا قویلا میسانا خوادی چکارو دا زوگما چاسات سملی موتانا زوگما دا سخوری زوگما چیگنی زوگما ساتاماشو تانکه بیده توپه بی زوگما پولیسکی همو دو بالیشیس کوش دا دام شوینده شری ساکارتولو پیرولی خطیزلی مرتلات ساوت سراد خوچاگی دا چارمات بولی باوشوی قو مگرام میره چوتا آوری دا چخراتلی سروم شیکنا سوت رشی مختبی چی سول سویده خیلی دار خدا تو رامت ایسلیس گخت او که دا رام او خیر خود تیدا عراق اوس ماما دا چری لیا دا میخدت میخدسم توارا تاکر اوس پخز روسه چی دا مگی ایکی دا چمام سوله لیاراری چونه با کلی ارا بیزیس که اون نبی پوکه سلمه بد نیکه ارا بیزی شو پاکتی هرام ورده بیست رولوچیا مگویتانه دینی، گازی، چخالی، مگویتانه تنمه دروی پاترولی، اما که جاری، غریباشویلی، کباخیزه، ولسکی. مگلید ورده بیست رولوچیا کارگیز بوری مگویتانه ده چودیس. شیمشیلوی زرمت نامیت دغیز میسه می پریزیدنتی گوری سامخدرو هسپیتالشی گدائی خوانیس. ساکاشویل ما چایت رو بخا. می دو تنخمدی چم سمیر اشنه بول. گوریس هسپیتالشی گاویم گذارو چه سمیر اشنه بولی اوتوبانی تو شیر آیو گوییو گوام ادلی ماسه تو چاوت رویل منده بید شیر سمیر چطره بول جانده تویز رپورما شیر سمیر چموکوالی ساسرا بزمان کنه شیر سمیر شکنیل پولیسی زیسکورتز ام گدا قواناشی خود سبیز بنزینی گمارتو ساکاشویلی شمدک شیمشیلو با شد خویت از الینه خوشتاریم چخرا دپوتات من دا ساکر بلوه بیس سوره با انو دغیز که قناشی ایسه ویس آدمینه بی شیمشیلو بدن ویس اکم ده شیمشیلو با ساکاشویل ما پلاتیدن ایسیتز گوام چنورم خیلی سوپلی باشی مصبلاس عرابی ربس چمی تاواری میزانی بیزین از دمارس خیبا دا مموال تاورو باشی چم تاوس ورو خداو ایبه جو شن بیزینه دا گوامارس خبینه دا ممول تاو رو باشی ایمدنی وینم خداوز میستاوز رو شنی یادگیلی ساقادی کنیم بامود یکی نقصه دیده میوشی پروپه بی ساکمز داکر گولی اتخاصی میلیونی ساکمزه یوانی شنما اونلاین چونه با میسا سایر تشوریسو عربیتراش سادات ساکمهود شمویلانزگا پریمیری غریبا شویلی چم توی سیز عریقو اوتوریتتیو Արձ պինասիստի ադա արձ իուրիդույուլի գանատրեպը ակսո։ Երդա դերթի իսե ոլ է մոտարում, թու էշ երդխել անգարիշտ է թան խասամոց մեպտավ։ Անու, թու էշ երդխել պուլսկի ամոց մեպտավ։ Մագրամ ռադգան պինանսուրի գ Մոս զամարդրեմ կիտխա, թու մարդուղ ամիս գամք է թեպելի իկո, սախշի, ռոգորա չերեպ դիտոտա, բիզինամ, ագնեպ դավ։ Անու ռաստատ ուսիտիկոտ, կենտան, դիյունատ կավդա, թո, արդա իբնաս աչխերելի դիպլոմատի դա, ու պասուխ ورگایر که او میره یوری دولی ساکت خبی چاو باریدا تا ورگار تو بولس گاویوله دا تویش یرتخل انگاریش ته پولیس نخوا تا وایل او دا ایستیت رو ورک نه آو دکی داو گلیجی پریمیرا دو هر اتصال سرشیم چون نبیز درس ایوانی شویلز بیزنس دیلتان تو باد ساموس دا خیل سبوت هم زه ایسه وات سردی رو آرتش کت خلوب دیو آه ای کارگر کادری با که تیلو کاتش هم خویلاشین نایری مارتالی نگونیا سابوته بی آوت سیلبلا دونات سایی کت خدا میره سازوگا دوی باشی رویت وی نیست شد از سابوته بی باک ساکت خلیو میتی پاسی داغه دیم تاورو بیش خدوم از پریمیر مینیست ما گانات خدا آنلاین کازینو بی میسخدیو اسه میتونم را برای کودرو گابرازه بولی کو بیزی نزد دانا پیرس رو خسته مگلیت آنلاین کازینو بس جر گذاش خدمه بی گاوو زیرو تو دا میره سایر تو داو خورو تو آره شو بیرا کلی خو
გამოდი აქეთ. თქვა შენ ზეიმკაცმა გასაგებად ვერ ერკვევა ფინანსებში და რაღაც ამტკიცებ ახლა მაგით. პრემიერის დათვლით მილიარდ ნახევარი ლარი მარტო პენსიონერებისგან და სოც დაუსვლელებისგან შეძდით კაზინოებს და დასახურეო. ვაი ირაკლი. შენ თუ მაქსიკეთეს იზამ და დედა ჩემს იჯითის ლოტებს დაანებებინებ. შენი მე ვიცოდე შენი პატივის. მომკლა მაგის თავნები ჩაბარება, მაგარ შემეძლე. გარიბაშვილი ეკონომიკის უაზისაც დაკვირდა 2022 წელს 65 მილიარდის შიდა პროდუქტის ბრუნვა გვექნებაო. ევროპაში ყველაზე დიდ ეკონომიკურ ზრდას ვაჩვენებ და ქვეყანას აღმოსავლეთ ლუქსემბურგს დავამსგავსებთ. ესენი უეჭველი სააკაშვილის უპირებენ გამოშვებას. აბა ამის გამკეთებელი დიდო რო არ არის, ყოიცი. სააკაშვილის პროცესთან დაკავშირებით კი პრემიერი შეუვალი იყო, არ მაინტერესებს რას ამბობენ ევროპარლამენტარებიო, მე მაინტერესებს რას იტყვის სასამართლო. რა სასამართლო? გამოდი აქეთ. აქეთ გამოდი. თქვა იმ კაცმა გასაგებად, ვერ ერკვევა სამართალშიო და შეშ. გინდა მაინც და მაინც ჩამოტვალოს, კიდე რაში ვერ ერკვევი? ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა ნატახტარში კრუასანის საწარმო გახსნეს. ორი მინისტრი რას ეყოფოდით კრუასანების საცხობის გახსნას? ვერ დაიბადეთ პრემიერ-მინისტრი? კრუასანებს ჯერ არ უკვეო, არ უთქვა ზიმკაც. მანამდე კი ქალბატონმა თურნავამ გაგვახარა, საქართველო აქტიურად მუშაობს მწვანე წყალბადის წარმოების შექმნაზეო. შენც გამოდი აქეთ. ტარხუნის ლიმონადის სახი ეგ რაშუაშია მწვანე წყალბადი. ოცნების დეპუტატმა და ცნობილმა პიანისტმა საერთაშორისო მედიას შეუტია, უცხოური პრესა დიდ დარტყმას აყენებს საქართველოს იმიჯს და რამე ბერკეტია საჭირო. ბერკეტი კი არა, ბრეკეტი უნდა მაგას ქალბატონო ელისო. რო დამუწო პერი თუ არა, ხო ხედავ. რავა ჩერჩედო პელისო ელისო, რავა ჩერჩედო. ო ჯერ რა დაგიშავა საერთაშორისო პრესა? საერთაშორისო პრესა რო არსებობს, იქედან ვიცით რომ ცნობილი პიანისტი ხარ თუ არა. დაგთვალიება რამდენი ვარ შენ კონცერტზე ნამყოფი? ამიტომ გაანებე თავი პოლიტიკურ განცხადებებს, რა შენი საქმეა? წადი ნატახტარში თურნავას და გასიჯეთ ეს კრუასანი ვინმე ხო შეიძლება. დედაქალაქში ქუჩების საახალწლოდ მორთვა დაიწყო, კახი კალაძემ გვახარა. ლამაზი ახალი წელი იქნება, რომ ხალხმა იზეიმოს და ყველაფერი ცუდი წარსულს გავატანოთ. ჩემო კახი, ყველაფერი ცუდი ჩვენ ადგილობრივ არჩევნებსაც კი გავატარეთ, მაგრამ წაიღო, არ წაიღო. დიდი და მოთხოვე შენ. არ კიდე რო იძახე ცუდი წარსულს გავატანოთო. წარსულს რო გაატან, ისევ წინარ დაგხვდება? რომელი წაღმა მოსიარულე მთავრობა თქვენ ხართ? ისე ქუჩების მორთვის იდეა მართლა მომეწონა. ქალაქი მაინც ავად სიმციბოდ ნატურები თორემ სახლის ნაძვის ხეზე განათება რო არ მომთხოვოს ბავშმა, თვალების ბაჭუნი ვასწავლე და სიმციბი გონია, გადარეულია ბავშვი. თან თვითონ ვიაქ სიმციბი დასაჩქარებელიც და შესანელებელიც. საოცრებები ხდება რეგიონებში. ლაგოდეხის მერმა ჯონდომ დინარაშვილმა საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის, ანუ ლაგოდეხის კლინიკის დირექტორად თავისი მძღოლი დანიშნა. და ახლა ლაგოდეხის მერი სამსახურში მძღოლ საავადმყოფოდი დაყავს. მეორე კანდიდატურა წავდა თურმე ამ სამკურნალო ცენტრის დირექტორობაზე. კაი ექიმი კი ყოფილა, მარა პრავა არ ქონია და ვინ გაზომს ფიზიკო ხალხის ჯანმრთელობას პრავა თუ არ გაქვს? ჟურნალისტებს უკითხავთ ამ მძღოლი მთავარი ექიმის. სამკურნალო ცენტრი მალე გაეშვებაო და აი პერემიჩკებს დავითრევ და გაეშვებაო. იმ საათში რა ვქნათ, ასეთი ქვეყანა ვართ, ყველამდე კრიზისში ვართ, თავრობის ავტორიტეტი დაცემულია, ხალხი უკმაყოფილოა და მესამე პრეზიდენტი მშვიდობიანი პროტესტის გაღვივებისაკენ მოუწოდებს, მაგრამ არ შეშინდა ოცნება. საქართველოში ვერავინ ვერაფერს ვერ გააღვივებს.
თქვენ ხელში ისეთ დაქცეულები ვართ, რომ ღვივიც არ გვაქვს. ღვივიც. ხორა ჩემ ფეხებზე ახლა ღვივი. არაფერი ვარ, ჩვენ არ გვაქვს. მილი და გააღვიო, რო არ გაქვს ღვივი. დაუკარე გუძმაღარ, თქვენ მაინც გამიღვივეთ მუსიკა ცოტა. ჩვენ შოუს მუსიკალურად აბრმებს ჯგუფი ფრეცა.